გამარჯობა. ბიძინა ივანიშვილზე უნდა ვისაუბროთ ცხადია, უპირველეს ყოვლისა რასაკვირველია, რა თქმა უნდა. უნდა ვისაუბროთ ბიძინა ივანიშვილის შექმნილ საქართველოს. მაგრამ იმისთვის რომ კარგად ვისაუბროთ, საუკეთესოდ ვისაუბროთ ბიძინა ივანიშვილის შექმნილ საქართველოზე, ანუ ჩვენზე, ჩვენს ქვეყანაზე. ამისთვის ჩვენ უნდა ვისაუბროთ უფრო ფართო კონტექსტშიც და ვისაუბროთ იმ ყველაზე უფრო ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის და პოსტსაბჭოთა სივრცისთვის და არა მხოლოდ ყველაზე უფრო მეტად აქტუალურ საკითხზე, რომელიც უკავშირდება არა გაგიკვირდებათ და უკრაინას. ჩვენ ყველანი, უკლებლივ ყველანი, უკრაინაში დაახლოებით 30-12 შეიძლება 40 მილიონი მოქალაქე, რომელიც არის უკრაინელი, თუ უკრაინაში და თუ უკრაინის ფარგლებს გარეთ. მოლდოვის მოსახლეობა, თავად რუსეთის მოსახლეობის გარკვეული ნაწილი, ყაზახეთის მოსახლეობა, სომხეთის მოსახლეობა, აღმოსავლეთ ევროპის სახელმწიფოების, მაგალითად ბალტიის სახელმწიფოების, ან პოლონეთის, ჩეხეთის, დასავლეთ ევროპის სახელმწიფოების მოქალაქეები მოსახლეობა. მოკლედ, ყველა ოკეან გაღმა, არ ვიცი, ახალ ზელანდიაშიც კი უთუოდ გამოჩნდებიან ათასები, ვინც ელოდება უკრაინის საკითხის გადაწყვეტას. ტრამპი ვისთვის მოსაწონი და ვისთვის დასაწონი ჩვენს სინამდვილეში ჩვენ ხო უამრავი ტრამპისტი გვყავს და უამრავი გვყავს ვინც ტრამპს ეწინააღმდეგება, ვინც ამბობს რომ ოხრა საშინელია ეს ტრამპიო და ვინც ამბობს პირიქით ოხრა კარგიაო. მოდი ერთის დავარებოთ თავი, ახლა ტრამპი კარგია თუ ცუდია ამას. ტრამპი არის ძალიან უცნაური პოლიტიკოსი, არა მეინსტრიმ პოლიტიკოსი. მაგრამ არა მეინსტრიმ პოლიტიკოსობას ინჩივია როცა მის სამეთყველო ენაში არათუ ჩნდება, არამედ დამკვიდრებულია ისეთი სიტყვები, ტერმინები, ისეთი სინტაქსი აქვს, ესე შემიძლია ვთქვა. ისეთი სიტყვები აქვს დამკვიდრებული, რომლებიც კონცეპტუალურ და ღირებულებით პოლიტიკასთან თლად შენობით ურთიერთობაში, ანუ მწყრალად. აი მაგალითად, დღენიაдаг და სულ ტრამპი ამბობს ჩემი აზრით და ობიექტურად საშინელ სიტყვას. დილ. გამოვივაჭროთ, გავრიგდეთ. ეს რეალურად საშინელი სიტყვაა. რა ან როგორ უნდა გარიგდეს შენ პუტინთან, რუსეთთან, დამნაშავესთან, რომელმაც ჩაიდინა ესოდენ დიდი და სერიოზული დანაშაულები უკრაინელი ხალხის წინააღმდეგ. სხვა თუ არაფერი, პუტინი არის პირველ ავტორი, მაინც ესე უნდა ვთქვა, მინიმუმ 2 ან 3 ან მეტი გაცილებით რასაკვირველია, მაგრამ მაინც ტრაგედიებისა, ეს არის ბუჩის ტრაგედია, ეს არის მარიუპოლის ტრაგედია და ეს არის მის მიერ გაცემული ბრძანება იმის თაობაზე, წარმოიდგინეთ, რომ უკრაინელი ბავშვები, რომლებიც 700-მდე ბავშვი მოკლულია, მაგრამ ამას თავი დავადებოთ. ცოცხალი ბავშვები, ტყვეები გაასახლონ სიმბირს მიღმა, რუსეთის ტერიტორიაზე ჩაასახლონ, რათა მათ მენტალიტეტი, იდენტობა და მენტალიტეტი შეეცვალოთ. აი ამ ადამიანთან დილზე ლაპარაკობს პრეზიდენტი ტრამპი. და ღირებულებითი ან ემოციური და ღირებულებითი თვალსაზრისით რომ გახედო ამ პროცესს, ეს რასაკვირველია საშინელებაა და ყველაზე უფრო მკვეთრი ტრამპისტებიც კი ხსენებულ ტრამპს მაღალი ალბათობით ვერ გაამართლებენ, ვერ დაიცავენ, ვერ ახსნიან საერთოდ რა ხდება. ამის მიუხედავად მინდა გითხრათ, რომ გარკვეულ საკითხებში ტრამპი მართალია, თუმცა აქვე ვიტყვი, რომ რაშიც მართალია, იმაშიც კი მისი მეთოდების, ფორმების გამოყენებით ის მართალი უკვე აღარ გამოდის. მაგალითად, უთუა რომ სამწუხაროდ მრიგ სტრუქტურებში, რომელსაც ფედერალური ბიუჯეტი აფინანსებდა შეერთებულ შტატებში, იყო კორუფციის არა დაბალი, არა საშუალო, არამედ საკმაოდ მაღალი დონე. შესაბამისად, როდესაც ტრამპი ამბობს, რომ აი კორუფციის სია გამოიტანა და 2 თუ 3 საბიუჯეტო დახარჯების
2 თუ 3 დანახარჯი ვნახე, რომელიც მეტნაკლებად ადეკვატური იყო და დანარჩენიო სულ ყველაშიო რაღაც არეულობები იყო, არასწორობები იყო ჩაწერილი. დავუშვათ რომ ესე. მაგრამ როდესაც ამ ყველაფრის გამო და გათვალისწინებით შენ პირდაპირ მნიშვნელობით 9 კლიტურზე კეტავ ამა თუ იმ სახელმწიფო უწყებას ან ისეთ რეპრესიებს, ისეთ შეზღუდვებს იწყებ, ასე მაგალითად USAID-ის აჩერებდა პროგრამებს, უტევ პენტაგონს, უტევ CIA-ს, უტევ კონგრესსაც, საკანონმდებლო ხელისუფლებასაც და ბევრ იმგვარ ინსტიტუციას, რომელიც თუნდაც ცუდი კორუმპირებული, მაგრამ რომელზეც დგას შეერთებული შტატების პირველ ყოვლისა უსაფრთხოება და შეერთებული შტატების როგორც საერთაშორისო უსაფრთხოების კონტექსტში უმნიშვნელოვანესი აქტორისა და კონტრიბუტორის მაშინ მნიშვნელობა დგება ეჭვის ქვეშ, აქედან გამომდინარე მაშინაც კი როცა მართალი ხარ ამ ფორმების გამოყენებით, აი ამ შეზღუდვა დანგრევების ფორმების გამოყენებით, შენ მართალი არ გამოდიხარ მიუხედავად იმისა, რომ ბიზნა ივანიშვილი გულშიც და ბიზნა ივანიშვილის მომხრეებიც საჯაროდაც ამას მიესალმებიან, ამბობენ რა რომ აგე deep state შეუტიო. რატომ არ გამოდის ტრამპი და მე გეტყვით მართალი და მე გეტყვით რატომაც. ამ ყველაფრით რასაკვირველია ოსტატურად ისარგებლებს რუსეთის შლეგი ლიდერი პუტინი, რომელიც როგორც არ მახსოვს ვინ, მაგრამ თუ არ ვწდები ბოლტონმა, ანუ ტრამპის ყოფილმა მრჩეველმა უშიშროების საკითხებში დაწერა, რომ ახლაო პირდაპირ ბოთლიდან სვავენ ალკოჰოლურ სასმელს კრემლშიო, იმგვარ რაღაცეებს ჩადის, ამბობს და ჩადის პრეზიდენტი ტრამპი. და პრეზიდენტი ტრამპი რასაც ჩადის უკრაინასთან იმართებაში, ეს კიდევ უფრო სხვა მნიშვნელობის და სხვა აქტუალობის თემაა. მე ვერ გავიგე, გულახდილად გეტყვით, რას აკეთებს ტრამპი. ერთის მხრივ ის ამბობს, რომ უკრაინას ნატოში არ მიიღებენ. მეორეს მხრივ ამბობს, რომ უკრაინამ ერთგვარად უნდა დააბრუნოს ის თანხები, რომლებიც ბაიდენის პირობებში იყო გადარიცხული 350 მილიარდი დოლარი უკრაინისათვის. მესამე მხრივ ის ამბობს, რომ ევროპამ, რომლის უშუალო მეზობელიც არის რუსეთი, უკრაინის ბუფერის გათვალისწინებით, რუსეთი და რომელსაც უფრო მეტი საფრთხე ემუქრება, 100 მილიარდი მისცა და არა უმეტეს, როცა ჩვენ 350 მივეცითო და 100 მილიარდი ისიც 100-ს ხაო, ეს ობიექტურად 100-ია, მოსვლაში 100 მილიარდიდან დიდი ნაწილი სწორედ ცეცხლია და ამაში მართალია კლუბი მეორებ 250 მილიარდი მე რატო გადავიხადე დამატებითო და ეხლა უნდა დააბრუნოსო სასარგებლო წიაღისეულის სახითო ამბობს ტრამპი, თუმცა სასარგებლო წიაღისეულზე ლაპარაკობს იმასაც, რომ მომავლის დახმარებაზე უნდა გაფორმდეს კონტრაქტი. ანუ მოკლედ მე რა მინდა ვთქვა, ამავდროულად მისი თავდაცვის მდივანი ამბობს, რომ რატომაც არა უკრაინა ნატოში უნდა გაწევრიანდესო, მისი მრჩეველი უკრაინის საკითხებში ამბობს, რომ რუსეთის დამარცხება შეუძლებელია და ასე შემდეგ. ტრამპის ადმინისტრაციის წარმომადგენლები ამბობენ განსხვავებულ პოზიციებს, უკაცრავად თავდაცვის მდივანი არა, JD Vance-მა, საერთოდ ანუ ვიცე-პრეზიდენტმა თქვა, რომ ამერიკული ჯარები შეიძლება გამოჩნდნენ კიდეც რუსეთის ფედერაციაში. მოკლედ, მე პირადად ვერ გავიგე და ვეჭმობ, რომ ვერავინ გაიგო რა უნდა ტრამპს ერთის გარდა. ალბათ მაინც ტრამპს უნდა მშვიდობის, უფრო ზუსტი რომ ვიყო, მშვიდობის და ომის შეჩერება უკრაინაში. ოღონდ ტრამპისეული გაგება მშვიდობისა განსხვავებულია პუტინისეული გაგებისაგან. პუტინს რასაკვირველია უნდა, მაგალითად რა უნდა პუტინს? პუტინს უნდა, რომ პირველი გარკვეული დროებითი თუნდაც დროებითი მშვიდობის სანაცვლოდ დასავლეთმა მთლიანად მოუხსნას რუსეთს სანქციები, ან სანქციების ნაწილი შეუმსუბუქოს. რაც ჩემი აზრით წარმოუდგენელი. თუმცა ამ ამბივალენტურ და გიჟურ სამყაროში რა შეიძლება მოხდეს, არავინ უცხოს. ტრამპს ეს სანქციების მოხსნა სულაც არ აქვს განზრახული. აქედან გამომდინარე, პუტინს სურს მშვიდობაო, როცა ამბობს, ომის შეწყვეტაო, როცა ამბობს ტრამპი. მე მგონი ღრმად საამხარები არც მიდიან საკითხში.
ანუ მშვიდობა რის ხარჯზე. ტრამპი ამბობს, რომ შუაში 1300-1400 კილომეტრიანი ზონა იგულისხმება, ამერიკელები სულაც არ ჩადგებიან, რომ პუტინსაც ეს უნდა, რომ ამერიკელები არ ჩადგენ, მაგრამ პუტინს არც ევროპელები უნდა შუაში. აი დამყოფ საოკუპაციო ხაზზე მოდი ესე ვიტყვი. და შესაბამისად ტრამპის წარმოდგენა, რომ ევროპელები ჩადგებიან, პუტინის წარმოდგენისაგან ვინ ჩადგება შუაში, აბსოლუტურად განსხვავებულია. ზელენსკი კიდევ უფრო სხვა მიმართულებით მიდის. ზელენსკი ამბობს, რომ კურსკის ოლქი იგულისხმება გავცვლით თუ ამ ტერიტორიებში, თუმცა პუტინს რასაკვირველია იმ ადმინისტრაციულ საზღვრებში უნდა უკრაინის ტერიტორია, რომლებიც მან სცნო. აი, პრეზიდენტი ზელენსკი არ მინდა შემეშალოს, ეხლა უკვე უკრაინის რადაში და ჩვენ ვართ უკრაინის გვერდზე დიდი ხნის განმავლობაში, ეს კი უკვე ევროპარლამენტია. ზელენსკის კიდე სხვა წარმოდგენები აქვს ომსა და მშვიდობას. ახლა მე თუ ვივარაუდებ და თუ ვიტყვი, რომ ომი არათუ არ დასრულდება, არამედ არ შეჩერდება მეთქი. მე მგონი არ იქნება ჩემი ეს მოსაზრება არა არგუმენტირებული. იმ შემთხვევაშიც კი თუ ზელენსკის უბიძგებენ და მოაწერინებენ ხელს, უსწავლი სიტყვა. მოკლედ, გარკვეული დილის საფასურად ზელენსკი შევა ამ ორ ტრიალში, რაშიც მე გულახდილ გეტყვი ეჩვენება, მაგრამ ოკეი, ვწდები მე. ამ შემთხვევაშიც კი ვინ თქვა, რომ ომი სრულდება, ანუ უფრო სხვანაირად ვიტყვი, ვინ თქვა, რომ უკრაინელი პატრიოტები, რომლებიც 2022 წლიდან იბრძვიან უკრაინისათვის, აი ამ მათეული გაგებით უსამართლო მშვიდობას და ობიექტურადაც უსამართლო მშვიდობას, ასე იოლად დაჰყაბულდებიან. მე წინა ბლოგში ვთქვი, რომ რუსეთს ამას გავიმეორებ სულ, უნდა დემორალიზირებული უკრაინის შეერაღებული ძალები, რომლებიც ხელს, კადით უაბრუნდება ვიტყვი, ხელს ჩაიქნევენ უკრაინის დაცვაზე, ეს იქნება რუსეთის ყველაზე უფრო დიდი გამარჯვება, ჩამოშლის რა პუტინი ამის შედეგად უკრაინის ფრონტს და შესაბამისად უკვე უკრაინის სახელმწიფოს. ტრამპი მართალია, როდესაც ევროპას 2016-დან 20-მდე სთხოვდა, რომ 2%-მდე გაზარდეთ თავდაცვის ხარჯებიო. ახლა ეუბნება 5%-მდე გაზარდეთ, სწორია ამ შეფასებაში. მძინარე ევროპა ამ ხნის განმავლობაში კი არა, ბოლო წამამდეც და ახლაც კი სრულიად არაადეკვატურად უყურებს მათ შორის საკუთარ მომავალსაც. დიახ, ესპანეთი თითქოს ვერ გრძნობს და ვერც უნდა გრძნობდეს საფრთხეს მომდინარე შეერთებული კი არა რუსეთის ფედერაციიდან. შორს არის ესპანეთი. დასაკვირველია, პორტუგალია კიდევ უფრო შორს არის. მაგრამ ამ საფრთხეს ხომ უნდა გრძნობდეს ის ტროას ცხელი მაგალითად ორბანი, რომელიც რასაკვირველია თავდაცვის ხარჯებს არ გაზრდის და ტრამპი იქნება მართალი ორბანთან და არა მხოლოდ ორბანთან, ორბანი ვინ არის? როდესაც დაიწყებს, გაიმეორებს, განაგრძობს რიტორიკას ამგვარს, რომ დაიცავით საკუთარი თავი და ნუ უხართ ჩამოკიდებული შეერთებულ შტატებზე, მაგრამ ამ სიმართლეს მოსდევს იმგვარი გადაწყვეტილებები პრეზიდენტ ტრამპისა, რომლებიც მთლიანად ასხამს, არა, მოდი სხვადასხვა ვიტყვი, რომლებიც ერთგვარად აწყობს რუსეთის ფედერაციას, რამდენადაც ირღვევა, მორღვეულია უსაფრთხოების სისტემები, უსაფრთხოების პოლიტიკა, საკუთრივ უშუალოდ ევროპის სივრცეში და არა მხოლოდ. Great America again, let's make America great again. ხო, შევქმნათ ამერიკა ბრწყინვალე სახელმწიფო და კიდევ ერთხელ ეს ძალიან კარგია, მაგრამ ამერიკა ბრწყინვალეა მაშინ და მაშინ უპირველეს ყოვლისა, როდესაც ის არის საერთაშორისო და გლობალურ უსაფრთხოებაში მნიშვნელოვანი კონტრიბუტორი, მათ შორის ევროპის უსაფრთხოებაშიც. ეს უნდა ვთქვით. კიდევ ერთი საკითხი. ძალიან მძიმეთი თქვა პრეზიდენტ ტრამპის მიერ პრეზიდენტ ზელენსკის ჩემი გაგებით ბოლო შემთხვევაში. მასო ზელენსკისო რეიტინგი არც უდამაკმაყოფილებელი აქვს. და მიდიან როგორც ჩანს მიხავთ საქმე იქამდე, რომ ომის შეჩერების ისიც წარმოუდგენელი მგონია, კვლავ ვიმეორებ, მათ შორის იმიტომ, რომ უკრაინელი ჯარისკაცები არ შეწყვეტილობს ჩემი აზრით, არც პრეზიდენტი ზელენსკი მოაწერს ხელს უსამართლო მშვიდობის ნებისმიერ გამოვლინებას ჩემი აზრით, ნებისმიერ დოკუმენტს. უსამართლო მშვიდობა, რომელშიც იქნება ასახვა. მაგრამ ვწდები ვთქვათ,
შეწყდაო რომელიც რუსეთსაც არ უნდა რომ შეწყდეს ეგ რა მაგის პასუხია მაგრამ კარგი შეწყდა ზელენსკის მიიყვანენ არჩევნებამდე ამ შემთხვევაში კი უკრაინაში უნდა ჩატარდეს იმ უკრაინაში რომელსაც გააკონტროლებს კიევი ჩატარდება არჩევნები იცით ვინ არიან კანდიდატები კლიჩკო მაგალითად კიევის მერი კანდიდატი არ იქნება კალატონ იულია ტიმოშენკოს რამდენადაც ვიცი უნდა პრეზიდენტობა შანსი 0.2 ჩემი აზრით დაბრუნება უნდა ზელენსკის მიერ სანქცირებულ პოროშენკოს მე მგონი რომ მის შანსი არის იულია ტიმოშენკოზე მაღალი მაგრამ რეალურად არც თუ მაღალი და კიდევ ერთი კანდიდატია გენერალი ზალუჟნი აი ხა გენერალი ზალუჟნი არის თუ არა რუსეთისთვის ვაიგაყრილობა ზელენსკის სახით და ვუი შეყრილობა ზალუჟნის სახით ღმერთმა უწყის მაშ ზელე თუ ზალუ ესე სლოგანი გამოვიდანეთ უცნაურად მოვიფიქრეთ ხო ეს პერიოდია როცა ზალუჟნის ფოტორად ჩანდა ზალუჟნი და ზელენსკი ერთად იყვნენ და კარგად იყვნენ დღეს ისინი პრინციპში ვაღიოთ არიან მოწინააღმდეგეები ვით უფრო რომ ზალუჟნის ადგილზე მოსულმა სირსკიმ ძალიან მნიშვნელოვან ბრუტალურობით მაგრამ მიაღწია ძალიან მნიშვნელოვან წარმატებებს მეცაც გეტყვით ჩემი აზრით ზალუჟნიზე მეტ წარმატებებსაც მიაღწია კურსკი არის თვალსაჩინო ხო სირსკიზე გამახსენდა კიდევ ერთხელ ვიტყვი იმ შემთხვევაშიც კი თუ უკრაინელთა გარკვეული ნაწილის აზრით კაპიტულანტურ ხელშეკრულებას მოაწერს ხელს პრეზიდენტი ზელენსკი რაც წარმოუდგენელი მგონია მშვიდობის სანაცვლოდ რაც მნიშვნელოვანია უკრაინისათვის გენერალიტეტი ჩვეულებრივ სამხედროებზე რომ აღარაფერი თქვა დახაბულდება კი უმაღლეს თავარსარდალს ტრამპს წარმოდგენები გასაკვირველი აქვს, რა უფლება მაქვს თქვა რომ არა აქვს მეთქი, მაგრამ რეალურად რა ხდება, რა სახის, რა კონცეპტუალური სახისობია უკრაინაში. ეს არის გასაკვირველია ღირებულებათა ორი მეთქი ესეც რომ თქვა, ეს არ არის სრული სიტყვა. ეს არის ცივილიზაციათა ომი, ეს არის ომი წარსულსა და მომავალს შორის, სიბნელესა და სინათლეს შორის. ესე შავ-თეთრ ფერებშია წარმოსაჩენი. სხვაშორის იმ შემთხვევაშიც კი თუ უკრაინელმა დააშავა ფორმალისტური კანონი, ავით ომის კანონი, 1-მა, 5-მა, 7-მა ჯარისკაცმა, ამ შემთხვევაშიც კი ეს არის კონცეპტუალური ომი სიბნელესა და სინათლეს შორის, სინათლე ასაკურველი არის უკრაინა, მართალია, იმიტომ რომ მას დაესხდნენ, სულ მინიმუმი, რომ დაესხდნენ თავს. ამიტომ ეს დილ გაუდის ეს სიტყვა აბსოლუტურად არა ადეკვატური სიტყვა ამ ვითარებაში. საქართველოს გადავალ ორი სიტყვით და ვიტყვი შემდეგ ამის. ბიზნეს ივანიშვილს აქვს ეს და მთლიან ქართულოცნებას ეს ბუნდოვანი წარმოდგენა იმასთან დაკავშირებით, რომ ომი რო დასრულდება, უკვე შემდგომ საქართველოს შეურიგდება ცივილიზებულ სამყაროს. არა, ეს წარმოდგენა არ აქვს, უბრალოდ ამას გეუბნებიან. ბიზნა ივანიშვილი რეალურად მიუღებელი არის იმიტომაც, რომ მან რუსეთის სასარგებლო თამაში ითამაშა ამ ხნის განმავლობაში, მაგრამ გარდა ამისა, იმიტომაც, რომ შიგნით მან უკვე გადაკვეთა იმდენი წითელი ხაზი, რომ რაც უნდა დილ იზახელს. პრეზიდენტმა ტრამპმა ან მოსურნე იყოს ვინმე შეერთებულ შტატებში ბიზნა ივანიშვილთან ურთიერთობის დალაგებისა, ამ ურთიერთობის დალაგება უბრალოდ ვეხარ გამოვა, იმიტომ რომ ივანიშვილი წავიდა იანუკოვიჩის და ლუკაშენკოს გზით. კარგად ხსნი, ხო? ამიტომ ივანიშვილი ვერ ჩააწყობს, ესე ვიტყვი, ვერ დაალაგებს ვერც მასკთან, ვერც ტრამპთან და ვერც ვერავისთან. მას ღირებულებები საერთო რეალური ღირებულებები და არა ქალი-ქალია, კაცი-კაციას ზახილი არ აქვს რესპუბლიკური პარტიის ამ ფთასთან კარგი თუნდაც ესე ვიტყვი ამერიკის შეერთებული შტატების ახალ ადმინისტრაციას. ვიც უფრო რომ ახალ ადმინისტრაციას ემუშავებიან ამავე პარტიის კონგრესმენები. უილსონი არის ერთი თვალსაჩინოება, თუმცა არა მხოლოდ რესპუბლიკელები, არამედ დემოკრატებიც, რომლებიც დღენია და იმას ახსენებენ ტრამპს, რა
შეცდომები კი არა დანაშაულები ჩაიდინა ბიზნეს ივანიშვილმა და ტრამპს კი ფეხი ბოდიში ფეხებზე გიგიეს ივანიშვილი საბოლოო ჯამში მისი 4-5 თუ 7 მილიარდით. აგე მას კი ყავს მე მგონი იმასაც უბოდიშე ყველას და დაიგიდებს ფეხზე. არც თუ შორეულ მომავალში. შესაბამისად ბიზნე ივანიშვილი კი ამბობს რომ deep state ებრძვის დონალდ ტრამპი და აგე რა კარგად მიდის deep state-თან ბრძოლის პროცესშიო, მაგრამ ბიზნე ივანიშვილი ერთ მისთვის არამშვენიერ დღეს აღმოაჩენს რომ ამ ეგრეთ წოდებულ deep state-თან უფრო ზუსტი რომ იყო იმ სიფრთ სტრუქტურებთან, რომლებსაც ახლა ტრამპი უტევს USAID, პენტაგონი, CIA და ასე შემდეგ, ტრამპიც კი დალაგდა. და აღმოაჩენს მათ შორის იმასაც ივანიშვილი, რომ უკრაინაში ტრამპისეული გაგებით მშვიდობა არ დადგა, ზელენსკისეული გაგებით მშვიდობა არ დადგა, ომი გრძელდება და პუტინისეული გაგებით მშვიდობა კი არ დადგა და ვერ შედგა, იმიტომ რომ უკლებლივ ყველა მხარემ გაჭედა. ეგ რა მაგის პასუხია და ბარემ ვიტყვი, რომ ამ აღმოჩენის შემდეგ ბიზნე ივანიშვილი დარჩება სრულიად მარტო რასაკვირველია რუსეთ-ჩინეთის საბარა და ამ მომენტისთვის მოუწევს მას ერთი უცნაური წინადადების წარმოთქმა. ტრამპი, ეს წინადადება ამგვარია, ტრამპი დამარცხდა deep state-თან ბრძოლაში. ცხადია, უშუალოდ ბიზნე ამას არ იტყვის, მაგრამ რომელიმე გამობიზნებულ მამოგამდინარაძეს კი ამას გააჟღერებს. ახლა ჩვენი გამოსავალი რა არის ქვეყნის საზოგადოების გულზე? უცნაურ რამეს ვიტყვი. წარმოვიდგინოთ, რომ ტრამპი არის იმაზე უარესი, ვიდრე ტრამპისტებს წარმოუდგენიათ ან ანტიტრამპისტებს წარმოუდგენიათ საკუთრივ საქართველოში. ანუ ტრამპი არის პირი, რომელმაც გაგცონა, ჩაგვაბარა. თქვა, რომ ეს ტერიტორია არის შენი რუსეთო. რაც გინდა ამ ტერიტორიას სომხეთია, საქართველო, აზერბაიჯანი, რაც გინდა ის უყარ. ვუბრუნდებით 90 წლამდე არსებულ რეალობას, ცივი ომის რეალიებს. წარმოვიდგინოთ, რომ ესე. რა შვებით ამ შემთხვევაში? ხელები გვაქვს ჩამოშვებული? გაგიკვირდება და არა, გაჭირდება, მაგრამ არა. ოღონდ აქვე ვიტყვი, რომ ეს არა ვაგრძელებს ბრძოლას, ვიდრე ტრამპის პერიოდში ტრამპის პერიოდი გრძელდება 4 წელიწადი, 25-დან 29 იანვრამდე, იანვრის 20-მდე. უკვე შემდგომ 100%-ით შემიძლია ვთქვა, მეორე მიზეზის გამო, მათ შორის ტრამპის ასაკის გამოც, თეთრ სახლში შედის სულ სხვა და ვივარაუდებ, რომ მემარცხენე. ანუ ანტიტრამპისტი, ტრამპის საწინააღმდეგო, ტრამპის მოწინააღმდეგე, ტრამპიზმის დამარცხებელი პოლიტიკოსი. ჯეიდი ვენსი, თუ არ ვიცი, თვითმასკიც კი ვერ გაკაჩავს 2029-მდე ან 28-მდე ან ვერ მივლენ როგორც პოლიტიკოსები და ვერ შევა ამერიკულ საზოგადოებასთან კონკურენციაში, რომელიც მიხვდება, რომ აი ამგვარი ტიპის პოლიტიკოსის არჩევა ტრამპი როგორც იყო, პრინციპში იყო შეცდომა მათთვისაც. არ ვიცი ხა ტრამპს კი რა კრიტიკებ მაინც და მაინც, მაგრამ ხო და ჩვენ ამ პერიოდამდე მაინც უნდა მივიტანოთ პირველი მემკვიდრეობა და ხსოვნა კარგი გაგები. ქართული სახელმწიფო როგორც ასეთი ბრძოლაც ჩვენი, წინააღმდეგობა ჩვენი, რეზილიენტობა ჩვენი, რეზისტენტობა ჩვენი. რომ უკვე შემდგომ ადმინისტრაციას, არა ამ პერიოდში ადმინისტრაციას დაუმტკიცოთ, რომ ჩვენ ვიმსახურებს რაღაც ევროპულ სივრცეში ყოფნას, მაგრამ ამ პერიოდში ჩვენ უნდა მივეკედლოთ ქართული საზოგადოება უფრო იმ სივრცეს ევროპას, რომელიც არცად არ გაქრება, რაც არ უნდა დაუპირისპირდეს მას ოღიარ გაგბიდან ტრამპის ადმინისტრაცია, რომელიც არ დაუპირისპირდება გარკვეული პერიოდის შემდეგ ამოგოვაჩენთ ამას ჩვენ. უკრაინისა და საქართველოს სვებედები ერთმანეთთან გადახლართულია თუნდაც იმის გამო, რომ ორივე არის ვარშავის ზღვის აუზის ქვეყნის სახელმწიფოები. შავ ზღვაზე რუსეთის დომინირება ვეღარ მოხდება. სულ რომ ყირიმი მას დარჩეს. ამას ყირიმის იქით უკრაინის სივრცეს გულისხმობ, ის ვეღარ წავა. ბარემ ვიტყვი, რომ ჩვენთან ორივე საზრება არსებობს იმის თაობაზე, რომ
უკრაინის ომის შეწყვეტის შემთხვევაში ჩვენთან შეიძლება დაიწყოს საომარი მოქმედებები ივანიშვილის ქვეყანაში თუ ივანიშვილის გარეშე, რაც ტყუილია. რუსეთი ვეღარცად ვეღარ გაბედავს ომის დაწყებას. ჩემი აზრით მეორე მოსაზრება სწორედ ეს არის. იმიტომ რომ მას ახალი სანქციების, დამატებითი სანქციები შეეშინდება. ძლივს დაალაგებული იქნება შეერთებულ შტატებთან, ან იმის მოლოდინში იქნება, რომ სანქციებს მოუხსნის ტრამპი. ამიტომ ამ თვალსაზრისით ჩვენ უნდა ვიყოთ მშვიდად. თუმცა მეორე მოსაზრებაც აგიკითხარით არსებობს, რომ აი მაშინ კი დაიწყებს, მაშინ კი უნდა გვეშინოდეს, რომ მე ამ უკანასკნელ მოსაზრებას არ ვემხრობი და არ ვიზიარებ და საერთოდაც გონია, რომ რუსეთს 1500 კილომეტრიანი ფრონტის კიდევ უფრო მეტად გადმოჭიმის შესაძლებლობა არ ქონდა ყველაზე უფრო ცხელი ომის ფაზაშიც კი უკრაინაში, ანუ ახალი ფრონტის გახსნის შესაძლებლობა ლაგოდეხში პირობითად თუ ზუგდიდში. ზუგდიდზე გამახსენდა. რუსეთი პარები ვიტყვი და ასე დავასრულებ. ცდილობს, ზუგდიდს არ ეხება ეს მაინც და მაინც, საქართველო შეიყვანოს ნაწილ მის ტერიტორიაზე, ეს სივრცეში. ნაწილ. ეს არის მისი ჩანაფიქრი, ეს არ განხორციელდება მეთქი, ამასაც ვიტყვი პარები, მაგრამ ვერ განხორციელდება მეთქი, მაგრამ ის რა არის მისი ჩანაფიქრი. რომ ნაწილ კახეთი და ქართლის ცალკე, სამეგრელოს ცალკე და ასე შემდეგ ჩააბაროს, მიიკედლოს თვითონ. უკრაინაც ასე უნდა, ფაქტია, ბელარუსიც კი ასე უნდა გაგიკვირდებათ. და ეს რუსეთს არ გამოუვა, მაგრამ არ გამოუვა მაშინ და მით უფრო იმის გათვალისწინებით, თუ ეს სამეგრელო, ეს კახეთი, ეს ქართლი, ეს ქვემო ქართლი, ეს ახალციხე, სამცხე-ჯავახეთი, ეს აჭარა, ეს იმერეთი. შეგვიძლია ხო კიდე რამდენიმე რეგიონის გასახელება, ეს ხეთამთიანეთი იბრძვის. ცალ-ცალკე კი არა, ერთად იბრძვის. ივანიშვილი განწირული ტიპია. და იმას რომ ივანიშვილი განწირული ტიპია, ჩვენ დავინახავთ არც თუ შორეულ მომავალში დამოუკიდებლად იმისა, როგორი დილ შედგება ტრამპსა და პუტინს შორის. ანუ ყველაზე უარესი დილის შემთხვევაშიც კი უნდა გამწუხრო ბიზინა გრიგორიჩი. რა იცი, რომ რუსეთი არ გაქცირავს შენ და რა იცი, რომ არ გაიზიარებ წინა დღეს რომ თათბირი ჰქონდა და სირიის შიდა პრობლემებზე ესაუბრებოდა საკუთარ ამბზონებს, მინისტრებს და მეორე დღეს რომ გაიქცა, დამარცხდა და გაიქცა სირიიდან, იმ ასადის ბედს არ გაიზიარებ. მე აქ მაინც და მაინც ბრუტალურობას არ გულისხმობ და შუშის სასახლეების ინტერვიუას, უბრალოდ საერთოდ არ გულისხმობ ამას, რომ მე მინდა ვთქვა, რომ ისტორიის ჩარხი ტრიალდება ხანდახან ისე, რომ დღეს რომ კარგად გონია საკუთარი თავი, ხვალ შეიძლება იყო ცუდად. სხვათა შორის აქვე ვიტყვი და დავასრულებ. ოფშორების კანონი რომ მიიღეს, ხო გვახსოვთ? გასულ წელს. ეხლა დასტურდება, რომ მილიარდზე მეტი ღირებულების ნახატები შემოსულა საქართველოში 24 წლის ბოლოს 25 წლის დასაწყისში თუ არ ვცდები. მე რო არ შემიტანია პაბლო პიკასო, გეცოდინებათ. ესე იგი ბიზნეს ივანიშვილმა მოახერხა და შემოიტანა საკუთარი შესაძლოა რიცხვი მერევა, მაგრამ ამას არ აქვს პრინციპული მნიშვნელობა. უცხოეთში განთავსებული საკუთარი მის ფლობელობაში არსებული, მის კოლექციაში არსებული ხელოვნების მსოფლიო ნიმუშები. კი მოდიშებთ, ბატონ ბიზინა, ერთ უცნაურ რამეს გაგახსენებთ, თუ ინებებთ. ალი და ნინოს ავტორი ბათუმში რომ ზეგლია არის ქალბატონი თამარ კვესიტაძე. მიხვდებით თუ მაინც და მაინც გაჩვენებენ ამ ვიდეოს, რატომ ვახსენებს სწორედ თამარ კვესიტაძეს. დაუკავშირდით გოგნი ეკატერინე ხვედელიძე ივანიშვილის სახელით თუ გამოყენებით, მოგეთ როგორმე და იმ თქვენი ხელოვნების ნიმუშებისთვის, რომლებიც მართლა მსოფლიო შედევრებია. არ უარყოფ ამას. გააკეთეთ რამე მასთან ერთად, თამართან ერთად მისი კონცეფციით, ან სხვების თუ გნებავთ, მაინც და მაინც თამარ კვესიტაძეზე ალაპარაკობ.
ისეთი გალერეა, რომელშიც ჩვენს გვექნება შესაძლებლობა ამ ხელოვნების, ამ ნიმუშების, ამ შედევრების ნახვის. მილიარდის ღირებულებების არის ხალხო, ას ლაპარაკობთ მანე და პიკასო. ესე მეორე, ესე რომ დაატარებთ აქ აბასთუმნიდან მამდე, ჭორვილამდე და ჭორვილიდან თბილისამდე ამ ნახატებს ესე თქვენ თუნდა ელოლიევებით, ეფერებით, ეგრე არ არის. რამდენადაც მე ვიცი და ჩემს უნდა არის მინიმალისტური გადასტურებ. ამ ნახატებისთვის გარდაულად აუცილებელია უსაფრთხოება. ეს სოფლიოს შედევრებია, თქვენ ფლობელობაში რომ არის, იმის უფლება კი არ აქვს, რომ ცეცხლს მისცეთ გადაფსიხებულზე, ხვალზე. ნახვამდის.